ეველი ხე ახსანიშნავია ის რომ ეს იყო ეს არის ბუნებრივი მოვლენა ბუნებრივი ადამიანი ამ ძინაში ჩაურია მაგრამ სახელმწიფო ყველაფერს აკონტროლებს ამ ყოველდღიურ რეჟიმში ეს ამაზე მუშაობა შესაბამისად მე შემიძლია ვთქვი რომ იქ სადაც შეიძლება წავუძრო ჩვენ ეს პროექტები უკვე ძალებაში და დავიწყებ უახლოეს მომავალში ყველა გონეს ვიყვათ იმისთვის რომ ხელი შეეწყოს კლიმატური პრობლემების გათვალისწინების სადაც შეიძლება მექანიკური ჩარევები წავუძრო სამინისტრო აკეთებს შეფასებას, აკეთებს აღწერას იმ არსებული სიტუაციისა და იმ ზარალისა, რომელიც არის წარმოდგენილი. ეს არის სახელმწიფოს ფუნქცია, ამ შემთხვევაში სამინისტროს ფუნქცია. ეს არის მნიშვნელოვანი. ეს უკვე სამინისტრო გააკეთა, დაასრულა მუშაობა, დანარჩენი არის უკვე შემდეგი პროცედურები, რომელიც როდესაც უკვე საბოლოო ფორმას მიიღებს, ნახდება ყველასთვის ცნობილი.